მოგესალმებით ჩემო ერთგულო მაყურებლებო, დღეს მე წარმოგიდგენთ GTA 5-ს გიორგისთან ერთად. მოგესალმებით, მოგესალმებით. და ისევ ისე პიჟამოში ხარ, ძმაო, ისევ ისე. თუ მე ვარ? მე ვარ პიჟამოში, ვაიმე სულ დამავიწყდა. ეხლა რა მანქანას იღებ? მოდი ეხლა. აუ, მალე. აი. ახე რა მანქანა 811-ს ავიღებ, მოდი. ახე რა, იმენა ელეგანტი მანქანა უნდა ავიღო. აა, მოდი აბა ერთი ვნახოთ. რა გზა არის? გადავალთ, ვერ გადავალთ, შევაფასოთ. და იქ შესახლებია ხო ძმა? კი. იმენა ახლები? კი. ბიჭო, აი ხო შევდივარ რა? აჰა. და ვაფშე არ ეძრობა ეს გზები რა. აი 1001 აი როგორ უნდა მოხდეს რომ იპოვო. ხო, აღარ კეთდება. ხეცაში გადაგასწარ. აღარ კეთდება და იმენა რა ძმა რა. რავი ძმაო. ვიცი დამტვრევა გინდა და რა. არა ბიჭო, დამტვრევა. არა. მე და დამტვრევა? არა, თო რა პონტია, ასა. ნახე, პროსტა ჩაგიდრიფტავე, ნახე? რა ვიცი ახლა მოცურება გინდა რამე აი. მოცურება გადასწრება მინდოდა. პროსტა გავატარებ რა, აი თო ვერ დავინახე რა. მოხვდები? მოდი გიო. უკა წინა ხის დაეჯახე? ეს მანქანა ვნახოთ ეხლა, თუ გადავა რა. ისეთ პონტში. 811. მაგრად იდგავს, მაგარი მოხდილი მანქანა არის. და ამაში ჯობია? ვნახოთ. ბიჭო, ეს მომენტ მაგარ სრიალებს რო იცი. ეგ არა? კი, აი იმენა. ცოტა ჯატვალე დნფ ხარ, გეიას ვანაწვალ. ვაუ, ეს რა ლამაზია. რა სილამაზეა? ვა, იქ რა ხდება? რა სილამაზეა? ერთად ერთად მეც მოვდივარ. აი, ძმა. ცოტა, ვა, აქ ხარ? შენს ხო არ მიშლი, ძმა? მოიცა, არა, შენ მიშლი უფრო მე მგონი. ერთ წამი. არა, ნელა, ნელა, ფაქიზად უნდა ავიდეთ, ა გიორგი, ფაქიზად, ბიჭო. ვაი, მეც რო ჩავარდი. აი, ჩაუ, ჩაუ და აი, მეც გადავარდი. არა და ავედი, გადაო, ბიჭო. მეც გადავარდი. მაგარი ის არის ლუპინგი ესე. მაღლა მით უმეტეს სპირალი. უფ. სპირალიდან არ დაგარწ. აუ რა ვიხუმრე ჩემ. აუ ჩემი რა იღადავა არა და მაგ გაიცინე ბიჭო რა ვიღადავე ჩემი. არ იყო აი იმე სად რატო? მიდი, მიდი. მიდი გიჟო. ეგრე გადავედი. გადავედა. გადახვედი მართლა? კი. კაი, მაგრამ იმედია რა ვფეთქდები ეხლა მშვენიერია, ორიგინალურია. Go. გიორგი გატყვრა. მშვენიერია? მოგწონს შენ, გიო? ძალიან. რო ტყვრები? აა, ეხლა მე რო აფეთქებულიყავი, ბიჭო შეხედეო რა ნუბი არის იკუშაო. მოკლედ რა, მთელი ისტორიას მოგვიყევებოდა და ასე რომ ჩვენ მივდივართ პირველები. აუ გიო, მაგარი მწარე დნფ ხარო იცოდე შენ ე? გაიგე? ძმა, ეგრე. მოკლედ ზადნეთ მე ვაყენებ. აბა თუ აი თავის ხოდით თუ შევა, აბა ვნახოთ, ვნახოთ. არა, გაჩერდა შეხედე რა. მიხვედი ნუ რა. მოკლედ. შევიდეთ რა. ერთკრუგიანი გააქვს. კი, ძმაო, კი. მოდი აბა. აუ შემოასწრებს ეს. ვერ შე 14 13 პროსტა არ 12 10 მიდი მიდი. აუ, კაი რა. იმენა არ მინდოდა. აა, სადნით რო აყენებს ეხლა ესაც. საღოლ. იმენა არ მინდოდა პირველზე გადმოსვლა რა. უფრო სწორად ვერ გადმოვოდი. კაი იყო ძმაო. აბა წავიდეთ მაშინ. ვნახოთ. რა გზა არის ძმაო? გავალთ თუ არ გავალთ რა? ეგ არ. ა შენ T20 აგიღია ე? აბა. შენ აღარ ხუმრობ? კაი, კაროჩე იყო. ამ მანქანაზე მაგარი მანქანა იმენა არ არის რა. არა. არა ბიჭო. T20 და ზენტო ნუ კლასია. ზენტო იმენა არის სუფთა ლუპინგების მანქანა რა ძმა. არა, სხვათა შორის ეს ოსირისიც მაგარია ე. კი. მაგრამ აი მოიკოჭლებს რა. ხო ხვდები? არა ძმა. აბა ავიღებ? ახე ვერ ავიღე ჩექპოინტი ბიჭო. დაზადნა ბიჭო. აუ ჯე. იკა. გისმენ ძმა. ის უნდა ჩაგერთვე. ოპა ოპა ოპა. ნახე ბიჭო რა ყოჩაღია ესაც. ე წაყოჩაღი ყოფილხარ შენ. რა ხდება აქ, რა ხდება, რა ხდება, რა ხდება მე? მეგობრებო, როგორც იცით, გამოდის ასასინი და გამოდის Far Cry. Far Cry 5. Far Cry 5. ანუ დაწერეთ კომენტარებში რა, ანუ თრილერი თუ გაქვთ ნანახი Far Cry-ისი, გინდა ასასინის, მოგეწონათ, არ მოგეწონათ, რა სურთ თუ არა ჩვენ სახეები სურთ თუ არა, ხო და იმის მიხედვით ანუ მოვიქცევი მერე მეც რა. საღოლ ძმა, რო ხარ, მერე მასწავლე რა. მასწავლო? კი. რა შენ გეუნებ, ჩემ თავს ვეუნები ბიჭო. აა ხო. და რავი, აბა მეგობრებო, თქვენზეა დამოკიდებული, რა სიტყვით. მე მაგალითად, მაგრად მომეწონა, ასასინიც მაგრად მომეწონა და Far Cry-ც. ძალიან მაგრად. ძალიან მაგარი თამაში. რავი. ასასინ რა ხდება, იცი? გისმენ? აი რაში ამ პრობლემა რაში მდგომარეობს სიკუშ? ვაიდა ასასინსაც იგივე პრობლემები ქონდეს, რაც ქონდა Assassin Creed-ს, Unity-ს. რა, ანუ ის ბაგები და ეგეთი რამე? კი, არ გახსოვს? რავი ბიჭო, თუ არ დახვეწე აქამდე, საღოლ მაშინ Ubisoft-ს. და მე მაქვს გადაღებული Far Cry, ისა Far Cry მეთქი, კაცო, Assassin's Creed Unity. ხო. მაგრამ ჩემი არხიდან წავშალე მთელი ისა Assassin-ის ვიდეოები. და რატო? Ubisoft-მა ჩამახუტა კოპირაითი, რა. ძალიან ლამაზი copyright. ხო, Ubisoft. ასე რომ ზოგ ვიდეოზე რაღაც ისინი მომცა, ასე თუ ისე, ძალიან ბევრი პრობლემები მქონდა ვიდეოებს და ავდექი და სულ წავშალე მთლიანი ვიდეოები Assassin's. აი ეხლა იმიტომ გითხარით, ანუ ზუსტად მაგიტო გითხარით რა მეგობრებო, ეხლა გიორგის პრობლემები რო ქონდა, კიდე ავფეთქდი ბიჭო. რო ანუ ეგეთი პრობლემები რო აღარ გამეორდეს კიდევ რა, რო გინდათ ასასინის ვიდეოები ან გეიმპლეები რო ნახოთ, თუნდაც მაგრამ თქვენ თუ გინდათ Far Cry 5-ის და თქვენ თუ მოგინდებათ ყველანაირად იას, რა თქმა უნდა ვეცდები და გიორგიც ეცდება რომ შემოგთავაზოთ ვიდეოები ყველანაირად და თუ თქვენ თქვათ იტყვით რომ აუ იკუშ მაგარი ბანძობა არის, გიო არ გინდა ესე ესე, არ არის პრობლემა და სხვა თამაში გამოვა, სხვა თამაში ჩაუჯდეთ და სხვა თამაში დავხუროთ. ბაი ბაი კა. ასე რომ გიორგი გადავიდა და გიორგი მეგონი შევიდა კიდევაც. და ჩვენ ვართ დნფ-ები. და დნფ-ს პონჯი რა ვიკაკო, ვაიმე. მეც მაւ ეხლა ვლაპარაკობდი, გაიგე და არა და ვიცოდი რომ მაგას იტყოდი. აუ. მეც ხომ ვლაპარაკობდი არა. შენ აუ, კაროჩე რა. რა რა. გამართე ძმაო ლაპარაკში და ეხლა იასნია შეხვიდოდი. ნახე სად დამტოვა დნფ რა. აუ ბიჭო რა. სულთან მხუთა აა ბიჭო! აუ T20 მივუთითი არა და დო. იკო. ვა რა ვიძე ყავს ბიჭო. ხო არა? აუ ეხლა მაგრა შეიფერი არა და მაგარ ბაძველზე ყავს შეძბობას ვიცი. ნახე, პროსტა იქ შეჩერდი ერთი წამი და შეაფასე რა. უბრალოდ რა. უბრალოდ შეჩერდი და შეაფასე იკა. ნახე ძმა, ერთ აბა, მოიცა გაჩერდი აბა. ხო, არა ჩერდები და. რა გახდა? და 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 რა და. ხო? ხო, რა თქმა უნდა. და რა და და. აუ მომხვდა შენ ხედე. აი რე იკაგო მე. გიო, კაი, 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 სიო, სიო. კაი ბიჭო, კაიო და. ა? კაცია. შენ არ სიო, წავედი. შენ მესროლე ბიჭო. ვიღაცას სროლა უნდაო, მე და მეზოდა სროლაო, გიორგი. არა! კალავ ბიჭო. დაგერხა! ლო! შენ რა ჯიპიდან ისვრი ბიჭო, რა გჭირს ეხლა? კაკო, მარტო მე თუ შენ? კაი, კაი, ესეა, ესეა. რა, ეხლა წინ წადი, მიდი, მიდი. ბიჭო, რა ხდება იცი? მიდი, მიდი, მიდი. მიდი გიორგი. ვაიმე! შენი სიცოცხლე ჩემ ხელშია. მოკლა. ვაიმე გიორგი. ბიჭო, მე მგონი უკნან შეგიძლია ისე. არ გაგივარდეს რა. გაიგე? აბა მესროლე. ვაიმე მომუება. აი ირაკლი როგორ უხარ იცი? კაი ძმა, არ არის პრობლემა. აი აქ როგორ ახوار ვნახოთ ეხლა. მიდი. აქ რას რა? მიდი. მედელამა. ჩაო კაკაო, ეგოშ. გადახვედი, კა? ნუ. არა ბიჭო, რა გადავედიდო? გითხარი რა ძმა, უჩამოდ ვერ ანუ აქ დიდი რაც გონი უნდა, ე? გასაგებია, გასაგებია მეგობრებო, მაღლა ვხედავ checkpoints, მაგას პაპა აიღებს პირველი. გიორგი ვაფშე DNF დარჩება რა. ზაღვარ გიო პრო ხარ. მერე მასწავლე რა, ბომბა როგორ უნდა აფეთქო. მაგრამ ავიდა ბიჭო ეს. მე გადავედი? მე გადავედი შენ ძმობას ვიცავ. როგორ ახვედი ბიჭო შენ? ვიგითხრა ბიჭო რომ ადიო, ერთ წამი. ჩექპოინტ ვერ ავიღე ბიჭო. კაია მე რა გინდა? გაბაგულია რა. არ არის გაბაგული ბიჭო, შენ ახლა ვერ ადიხარ რა. გაბაგულია. აა როგორ ვერ გავიღე ტო? არა შენი სად ჩავარდი? აა ბიჭო, აი მე ჩექპოინტს გადავახტი. ფუ. ღადაო. ღადაო. აუ რა, გარე გატეხილში ვარ ტო. ვიღაცას დაერხა, ე რატომ ესრე ბიჭო? შენ ბიჭო. ავი. არა შენი, არა რა. აი აი კაკო. ნერვებზე ვიშლები ახლა რა. აი. ბიჭო შენ აგლო შენ. ლა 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 ბიჭო ის რო აა ირაკი ცოტა გამაგისწრე. ირაკლი მოკლა. გადადი იქით ბიჭო! გადადი! კაკაო რა ეგ. გადადი ფაიმე რა. ირო ვერ შევხვდები ძმა. აუ გიო, კაი რა, რატო გადამაგდე? გაიგო სიცილით ეხლა რა. არა! არა კი, არა კი. აიღე რა იქნება? არა კი, არა კი. ხო, აიღე რა. აი ეგრე. გეხოცები რა აიღე. აი ეგრე არ აიღო. რა ნაგალია თო, როგორ გადამაგდო? აუ ბიჭო, ეს ხო ვაფშე ვერ ადის რა. ვაიმე! ვაიმე, იდასო. ვაიმე, რატო თო რა? ლა ლა ლა. სულთანი ხო არ უნდა აგე, ხო? ეკა. ჩემი შენ რა. აუ არ ამაფეთქო, აი მათ რომ არ ამაფეთქო, რომ მოგკალავ, გეუნები რა. გადმოგწვდები ეგრევე და დაგახრჩობ. ახ ეს სად ისვრის ბიჭო? კაკო. ვაიმე სულთანი. აუ მომიცურდა რა ბიჭო, რა თავს რო დაგადგავს ეს. ჩემი რა. გიო, ნუ მესვრი რა. აი ხო, მოდი რა. მოდა ეგრე ბიჭო, შიში. შიში! სნაიპერს მესვრი, ნახე რა ნაგლი არის რა. აი როგორ ვერ ამოყოლ. აი ეხლა მოვა რა, ეხლა მოვა დაგერხევა აი. ირო, ნახვამდის რომო? ყველა შევხვდები. ეგრე. აქ ხარ? არა მაფეთქო ბიჭო. <laughs> ფული მიოცვა ამ და ნახე რა ნაგლია. ირო, ჩაო კაკაო, ჩემი ძმა. ვინ რა ბიჭო? არაფერ შეგეშალე. <laughs> არა შეცხვაფი. არა. არა. აი გადავარდი. არა. არაფერი შეგეშალოს ბიჭო. ადი ეგრე. ხე რა ნაგლი. გიორგი გეყოფა ეხლა უკვე ბიჭო! აი ხო არ გინდა რომ გადამეარო. უე! ვა? რა? დაინახე? აბა ბიჭო. სად დავიდა უყურებ? ჰა? არა კი. აუ ჩემი რა. ჩემ მანქანა სად არის? წავედით ეხლა ბიჭო. ბიჭო, ჩემ მანქანა სად არის? კაი. ვაიმე ჩემ. ვაიმე. აუ შენი მანქანით წავალ რა. ჩემ მანქანაში აბა ჰე რა ძმა რა. მერე შევ ჩემ მანქანა. ჩემ მანქანა ამ ნაგლმა ბიჭო შეხედე. ო შენ ნაგლო შე. ბიჭო შენი მანქანა მაგარი დამევასა რა ვიცი. ხო არა? კი და. რა და ვეღარ აიღებ. ტარან-ტარან. ბიჭო რატომ აცურებ? რაუ რა? იგო გადავადი ჩემი ძმა. გაიგე? всё წავედით. რას აკეთებ ე? ბომბები გქცივა იგოში. გაიგე ძმა. წავედით. ბომბები გქცივა იგოში. ვაიმე შენი აიღე ჩექპოინტი, აიღე. მე რა იყო ხო? ნახე საიდან უნდა ჩექპოინტის წახება, ნახე რა ნაგლია. ეგეთებს არა ვართ ბიჭო. რა პონტში არა, გადი ბეჭა იგი. ადი. აუ ნახე რა! აი მე იქ მაპატიე. გაიგე? ავედი რა სიო, კაი ხა. კაი ბიჭო, ნუღა ისვრი. ირაკლი, ეხა შენ საქცები მოგწონს? ჰა? კი. ძალიან არ მოცულდა შენი. უდო. წადე შე. აი ჯები მაგის გამო. მოდი! ბიჭო, წავედი ახლა კრუგი უნდა დავარტყა რა. ო ბიჭო, ეხლა გადავარდი ბიჭო მე კიდე რა. მერე მასწავლი რა კი კრუგს როგორ არტყავ რა. ანუ ესე პინგ-პან პინგ-პან. აა, გასაგები. ო და თუ მერე მასწავლე რა. ეხლა უყურე ილო. აქედან ადიხარ ძმა. მიდი, მიდი, მიდი. ამ საბლატაო სად არის ჩემ? მიდი ჩემო გიჟო, ჩემო გიჟო. Ciao ciao! Ciao ciao, buonasera, signorita. ჩაო ჩაო ღელე ღელე. რა თქმა უნდა ღელე ღელე. ტა ტა ტა. ტა ტა. გასკდი თუ არა ბომბასავით? იკუშა გადავიდა მეგობრებო. არ ინერვიულოთ. არანაირი მოჭრები, არანაირი არაფერი. მაგრამ გიორგის აფეთქება მინდოდა ეხლა მამეთ რო იცოდეთ რა. მაგრამ არ შეიმჩნიოთ. ირო ნახ ნახე. რა ნახე რა ვქენი ბიჭო რა. ირა ირა ირა. აქ ნახე ესე. რა. ბომბას გაფიცებ ამას შეხედე. აი მე როგორც არ შეხედო რა. ჩქარი ჩქარი მოდი ირო. ჩაგიარე გორევე. ჩემი ჩაო კაკაო ეგო. ვაიმე რა აცდა. ვაიმე რამდენ ბომბებს იშლის გამაგიჟებს ის კაცი. რატო ხარ ეგეთი ნაგლი? ა. მოხვდი ეხლა რა. რა თქმა უნდა, ბიჭო, რა თქმა უნდა, ჩემი. აი ეგრე, გაგძვრა თუ არა ის პორშინები? ა? პორშინები. მამინდა მაგ ბიჭო, ბლატაობა და მთელი ამბავი რა. წაიღო ტუმინი რა ბოლო რა. შენ მგონია რომ გადახტა. წაღონ მაგრად ისვრი ბრო. მერე მასწავლე რა. ეხლა მგონია რომ გადახტა. მაგარი იგროკი ხარ რა. ძმაო. ეხლა გვიყურებს მაინც, სასტავი გვიყურებს და მერე მასწავლე რა. ვიღაცა გატყვრა. ლაპუშკასავით. ბიჭო რაღაცა შევეჯახე და ო, კი. განა შენ ბომბაზე ავფეთქე. არა კაც როგორ გეკადრება? ხო რაღაცა შევეჯახე რა. აი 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 ჩექპოინტი. აი აიღე ჩექპოინტი ეგრე საღოლ. აუ ეხლა ამის გამწარება დაიწყო ზევიდან. ეხლა ამის გამწარება დაიწყო. გადმოხტა, ნახე რა, ნახე რა. ირო. მაგარი დარხეული გაქვს შენ, მოდი. მოდი ეხლა ძმა იცი რა გავაკეთოთ? ჰა? რა უნდა გააკეთო? იკო, ეხლა მე და შენ ძმა რაღაც ეხლა მოვილაპარაკოთ რამე. მოდი, მოლაპარაკება, არანაირი მოლაპარაკება, მოდი აქ. გაიგე ძმა. რაღაც მინდოდა მე შენთვის მეთქვა. ნეტა რა. გაიგე. ხა უყურე. ვაიმე რა დროს დააწექი ეფერს ბიჭო? ბიჭო, იკო, რაღაც მინდოდა მე. სნაიპერით უნდა მოგხსნე ეხლა უყურე. ჰა? სნაიპერით უნდა მოგხსნე. ნახე ის ნაგლი ბიჭო. ფუშ შენი! ნახე ბიჭო რა გააკეთა! დავაფიქსირეთ! ხელებით რა გავაკეთე? ლოლ! ხელებით რა გავაკეთე? ეს პროსტა მოსაჭრელი არის. დასაფიქსირებელი არის ეს. მოდი, მოდი. უე, შენ თუ აქ გადმოხვიდე რა. ეპა! ეგრე ბიჭო! აი რა გონები? გიორგის გამწარებამ უნდა დაიწყოს აქ. ახ ეს ხალხი გამაგიჟებს. სად არის რა ერთი? გიორგი! აუ არა და გაგარტყი რა. წავედი რა ვაფშე რა. აბა ე რა. ადი რა ბიჭო. ნერვებიც არ არის. შეხედავ არა დაგაფრთხე რა ძმაო რა. დაიწყო ახლა მარია. აბა შენ იცი რო ძმა, მერე მასწავლე რა როგორ კი, რა თქმა უნდა. და ასეივე და მერე მანახე. დავასევებ და აუცილებლად გამოგიგზავნი რა გაჩვენებ აი ეს. კაიფში არ გამომიქცე რომ Facebook-ი ჯობია. აუ ბიჭო. აღარ შემეცია, ვეღარ დავდივარ. პირო, ეხლა მე მესაჭიროება. აუ რა მაგარი ისა მყავს ე? აი ნახე რა ისაც სრიალებს, ყველაფერი როგორ მისრიალებს რა არის. ბიჭო, იქნება შოფერი არა ვარ, კარგი ფიქრია მაგაზე. შოფერი ბიჭო რულიკა არის, ეს არ ვარ. მამეთ მე რო შენი ყოფილიყავი მაგაზე დავფიქრდებოდი ე. ჰა? აუ გიორგი გაჩერდი ახლა რა. პირო, შენი მანქანა მესროლე რა, please. გესროლო რა. გაიგე? გუნდა? იკა. აუ რა შუტკავ თქვი ჩემი არ გაიცინო. აუ მაგარი არ გამეცინდა რო იცოდი რა. არ გაიცინო მაგარი შუტკავ თქვი. არ გამეცინდა, მაგრამ დამეძინდა ეგო. იკა. აუ ბიჭო რა, აი ვეღარ დავდივარ ბიჭო რა. აა პირველ პერსონაჟი გადავალ და მერე იტყვის გადავიდა. აუ რა მოვიდა ისე ბიჭო. პირველ პერსონაჟი თუ გადახვალ, გადადი ძმაო. მე არ თქვა ესაო და ის რა. ნახე ესა მოვიდა თუ არა ეხლა გადავედი. გადავედი მე всё. ო, ძმა, მერე მასწავლე რა. ბაი ბაი რა. გაიგე? დაასეივე ვიდეო და გამომიგზავნე და მერე დავდებ რა არხზე. და ხალხს ვაჩვენებ გიორგი როგორ გადავიდე. ჩექპოინტი ვერ ავიღე, შეხედე ბიჭო, შეხედე ჩექპოინტი ვერ ავიღე. აუ, კაი რა. არა, იმენა რა. დავიჯერე იქ უშ. გაიგე? ვერ ავიღე აქ ვარ ისე ბიჭო. გაისვრი რა ბიჭო რა. გამიწყალა გული რა. პირო. რა პრობლემა რაშია, იცი? აბა რაშია? რა პრობლემა შენშია ძმაო? ჩემში კი არა ბიჭო, ამ ის იმაშია რა, სულთანშია. აიღე ჩექპოინტი შენი. აუ, კაი, ორჯერ გადავედი, ორივეჯერ ვერ ავიღე ჩექპოინტი. რა საჭიროა? აი ეს გადავიდე, ეს ნაგლი ეს ნახე. მერე მასწავლე რა როგორ გადადიხარ რა? გაიგე? დაასეივე რა და საზოგადოებასაც აინტერესებს რა როგორ გადადიხარ. კი. ახლა ვერ გასწავლ, აიღე ეგრე! გიორგი რჩება დნფ. აბა ჰე ძმა. წარმატებები რა. სად ხარ? სად ხარ გიო? მოდი ბიჭო. არა, ჯერ არა. მაგრამ ეხლა შევალ. მაგარი დაგერხა ძმა. ვაიმე მე ჩექპოინტი გავცდი ამის ყურებაში. მოკლედ შევედი რა. კონკრეტულად რო ვთქვათ. დნფ ხარ ხო? მაგალითად. ხო და ეგრე ბიჭო უნდა აღიარო. მაგრამ ერთი რა იქნება? ეგრე. როგორ ეს რას აკეთებს? მანიდან აიღებ ჩექპოინტს, ბრატ? მერე მასწავლე რა. არა, იცი რა, აი აქედან ავძვრები სულ ზემოთ. ხო. რო ხარ ძმა, მერე მასწავლე. სად ვიდი? აი მე რატო ავიდოდი? და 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 მომეწონა, მომეწონა ბიჭო. ცუდი კაცი ხარ ეკოშ რა. მაგარი იყო რა. მომიგე ძმა. მით უმეტეს ბოლო იმენა დაამხეცა რა ბოლომ რა. მოკლედ მეგობრებო, დღეს მე ამით უნდა დაგემშვიდობოთ, თუ მოგეწონებათ ვიდეო, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ და შევხვდებით მომავალ ვიდეოში. დიდი მადლობა ყველას. ჩაუ ჩაუ. ნახვამდის.